წინა ვიდეოში მე განვიხილე ეს ამოცანა და მოდი ახლა დავუბრუნდეთ ამ ამოცანას კიდევ ერთ-ერთი სოლუციით და კიდევ ერთი გადაწყვეტით. ესე იგი, მოცემული მაქვს TRAP ტოლფერდა ტრაპეცია, სადაც მეუბნებიან, რომ RP და T არიან დიაგონალები, ანუ ისე დავაწეროთ ასოები, რომ RP და T გამოვიდეს მართლაც რომ დიაგონალები. ანუ სადღაც აი აქ რო შევაერთებ მე ამ დიდ ფუძეს ფერდებთან, მექნება RP და TA. ესე იგი TR AP. RP და TA გამომივიდა დიაგონალები. მოდი შევაერთებ ამ ყველაფერს ერთმანეთთან. და რას მომნებიან ჩამოთვლთან რომელია ჭეშმარიტი. ანუ RP მართებულია TA-ს, RP უდრის TA-ს, RP კვეთს TA-ს. მოდი დავფიქრდეთ, ესე იგი. RP და TA. განვიხილოთ ორი სამკუთხედი ამ ტრაპეციაში, შემიძლია აი ესე წერტილები დავასვა, ანუ TRP სამკუთხედი და TAP სამკუთხედი. ესე იგი, ავიღოთ სამკუთხედი TRP, სამკუთხედი TAP. რადგან მეუბნებია, რომ TRAP ტრაპეცია არის ტოლფერდა ტრაპეცია, ანუ TR-ი, აი ეს ფერდი უდრის AP ფერდს, ანუ მას აქვს ტოლი ფერდები. შესაბამისად, მე თუ ავიღებ პირველ სამკუთხედს და ავიღებ მეორე სამკუთხედს, ამ შემთხვევაში ჩვენ რა გვაქვს, რომ TR-ი უდრის AP-ს, მაგრამ ეს არ არის საქმე ეს რომ მე დასკვნა გავაკეთოთ. ასევე ვიცი რომ რადგან ტოლფერდა არის, ესე იგი ფუძესთან მდებარე კუთხეები არის ერთმანეთის ტოლი. ესე იგი TS-თან მდებარე დიდი კუთხე, არანაირი ესეთი RTA და ATP-ზე არ არის საუბარი, მთლიანად აი TS-თან მდებარე დიდ კუთხეზეა საუბარი, ანუ უფრო სლად რო ვთქვათ, RTP კუთხეზეა საუბარი, ეს უდრის APT კუთხეს. შესაბამისად, მოდი დავაწერ ამას, რომ კუთხე RTP უდრის კუთხე APT-ს. და კიდე რა დარჩა, ანუ ამ ორ სამკუთხედს აქვს ასევე საერთო TP ფუძე. TP არის საერთო. აქედან ვასკვნით, რომ სამკუთხედი TRP, ანუ სამკუთხედი TRP უდრის სამკუთხედ PAT-ს. ანუ აი ეს სამკუთხედი, მოდი ბარემ შევაერთებ, აი ეს სამკუთხედი უდრის ამ სამკუთხედს. შესაბამისად, მათი შესაბამისი გვერდების გამო ერთმანეთის ტოლი, იმიტომ რომ ეს სამკუთხედები ტოლები არიან, ამიტომ გამომივიდა, რომ RP უდრის TA-ს. ესე იგი, მისი დიაგონალები ყოფილა ერთმანეთის ტოლი. ასეთ შეიძლება ამ ყველაფრის გადაწყვეტა და მოდი გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. მაქვს რაღაც ნახაზი, როგორც ხედავთ, ოთკუთხედები არის ამ ნახაზზე. მოდი წავიკითხოთ ჩვენი პირობა, ესე იგი. მოცემულია მოსაზრება. წავიკითხოთ, რა მოსაზრებაზეა საუბარი. თუ ოთკუთხედის დიაგონალები ერთმანეთის მართობულია, მაშინ ეს ოთკუთხედი რომბია. არ ვიცი რამდენად ეთანხმებით ამ ყველაფერს, მაგრამ გვეუბნებიან რას. რომელი ვარიანტია მისი კონტრარგუმენტი? ანუ კონტრარგუმენტი რას ნიშნავს? ესე იგი, მე მაქვს რაღაცა მოსაზრება და ამ მოსაზრებას ვამყარებ სხვადასხვა არგუმენტებით. არგუმენტი, ну და ასე შემდეგ, რაღაცა არგუმენტები მომყავს იმისათვის, რომ დავამტკიცო ჩემი მოსაზრება, რომ მე ვარ სწორი. მაგრამ არგუმენტთან ერთად ესე არსებობს ესეთი ბოროტი, ცნება, რომელიც ამ ჩემი არგუმენტის მტერია და მას ქვია კონტრარგუმენტი. ანუ რას გულისხმობს ეს? მე თუ მაქვს მოსაზრება და თუ არსებობს კონტრარგუმენტი, რომელიც ამტყუნებს ჩემ მოსაზრებას, ანუ აი ეს არის ყველაფერი. ესე იგი, მე თუ ვამბობ, რომ სიტყვაზე რაღაცა წყალი მდინარე მიედინება მარჯვნივ, ამის კონტრარგუმენტი ის იქნება, რომ მე წავედი, შევხედე და მდინარე მიედინება არა, მარცხნივ არა. უბრალოდ მარჯვნივ არა, მარცხნივ. შესაბამისად, რადგან მეუბნებიან, რომ ოთკუთხედის დიაგონალები ერთმანეთის მართობულია, მაშინ ეს ოთკუთხედი რომბია, ამ შემთხვევაში უნდა იყოს ისეთი ვარიანტი, სადაც ოთკუთხედში დიაგონალები ერთმანეთის მართობულია, მაგრამ ის არ არის რომბი. ასე რომ მოდი დავხედოთ, რომელი ვარიანტია ესეთი. აი პირველი ვარიანტი. მოცემული მაქვს ოთკუთხედი, რომლის დიაგონალები ერთმანეთის მართობულია, მაგრამ ის არ არის რომბი, იმიტომ რომ ეს გვერდი უდრის ამას მართალია, მაგრამ არ უდრის ამ გვერდს. რომში კი 4-ვე გვერდი უნდა იყოს ერთმანეთის ტოლი. შესაბამისად, ეს ვარიანტი გამოვიდა მართლაც რომ კონტრარგუმენტი. ანუ მე ვიპოვე ისეთი ოთკუთხედი, რომლის დიაგონალებიც მართობულია, მაგრამ ის არ არის რომბი. აი სხვა ვარიანტები უკვე მოდი ვნახოთ. აი ამ ვარიანტში დიაგონალები მართობულია ოთკუთხედში და ის მართლაც რომ რომბია.
ანუ ეს არ არის კონტრარგუმენტი, ეს არის პირიქით არგუმენტი. არგუმენტი. რაც შეეხება შემდეგ ვარიანტს, აი ამას. აქაც, მართალია ნახაზზე არ ჩანს ეს მართობულად, მაგრამ იდეაში კვადრატი არის და მისი კვადრატის დიაგონალები ერთმანეთს მართობულად კვეთს და ასევე მისი ყველა გვერდი ერთმანეთის ტოლია. შესაბამისად კვადრატიც რომბი გამოდის, როგორც ხედავთ. რომბის კერძო სახე ერთ-ერთი არის კვადრატი. შესაბამისად ესეც არის არგუმენტი და არა კონტრარგუმენტი და აქ ეს უკვე მართკუთხედი არის და მისი დიაგონალები არც არის ერთმანეთის მართობული, შესაბამისად აქ უკვე ზედმეტია იმაზე საუბარი, რომ ეს იქნება კონტრარგუმენტი. ანუ ერთადერთი კონტრარგუმენტი გვაქვს პირველი ვარიანტი, რომელიც ამტყუნებს ამ მოსაზრებას. გადავიდეთ შემდეგი ამოცანაზე. მოვძებნოთ ჯერ, სად არის შემდეგი ამოცანა. მოვიდეთ შემდეგი ამოცანაზე. რომელი სამკუთხედთა წყვილია მსგავსი. ესე იგი უნდა განვიხილოთ 1, 2, 3, 4 ვარიანტი და აქედან რომელი არის მსგავსი. ორი ბლაგვკუთხა სამკუთხედი. ძალიან ზოგადია ჩემი აზრით, მოცემული მაქვს რაღაცა ბლაგვი კუთხე. ბლაგვკუთხა სამკუთხედი, ანუ ეს კუთხე არის მეტი 90 გრადუსზე, მაგრამ ნაკლებია 180 გრადუსზე. ანუ მოდი დავწერო, რომ ალფა მოთავსებულია სადღაც 90-სა და 180 გრადუს შორის, მაგრამ ბოლოების ჩავთვალოთ, ანუ გახსნილი ბოლოებით. მაგრამ შემიძლია ავიღო მეორე სამკუთხედი, რომელიც არის ძალიან ბლაგვი. აი ესეთი რაღაცა ძალიან თხელი სამკუთხედი. ესეც ბლაგვკუთხა არის და ესეც ბლაგვკუთხა სამკუთხედია. თუმცა საერთოდ არ არიან ერთმანეთის მსგავსნი. ამ შემთხვევაში სამკუთხედი პირველი არ არის სამკუთხედი მეორის მსგავსი. ამიტომ ესეთი სამკუთხედთა წყვილი არის ძალიან ზოგადი. მე შემიძლია ავირჩიო ნებისმიერი რაღაცა გვერდთა სამეული, რომელიც საერთოდ არ ემთხვევა ამას და შემიძლია ავიღო ისეთი ბლაგვი კუთხეები, რომ საერთოდ არ ემთხვევიან ერთმანეთს და ესეთი უსახური სამკუთხედები, რომლებიც არ არიან ერთმანეთის მსგავსი. მაგრამ რა თქმა უნდა შემიძლია ვიპოვო ისეთი წყვილი ბლაგვკუთხა სამკუთხედების, რომლებიც რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ერთმანეთის მსგავსი. მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან ზოგადი ნათქვამია და ამიტომ ეს პასუხი არ არის სწორი. შემდეგი ვარიანტი, ეს არის ორი ზოგადი სამკუთხედი, ანუ ზოგად სამკუთხედში იგულისხმება ის, რომ მას არ აქვს სიტყვაზე არც ტოლგვერდა სამკუთხედის სახე, არც ტოლფერდა სამკუთხედის სახე და რამე კერძო სახე არ აქვს, არამედ უბრალოდ ძალიან ზოგადად აი ესეთი უსახური სამკუთხედი, აი სიტყვაზე აი ესეთი სამკუთხედი. ცოტა ტოლფერდას წააგავს, მაგრამ აი უფრო დავხრი ამას და გამოვა ზოგადი სამკუთხედი. ესე იგი, საერთო ფუძით მე შემიძლია ავიღო რაღაცა სამკუთხედი, როგორც მოცემული მაქვს აი აგერ და მაქვს მისი რაღაცა AC ფუძე. თუმცა აი ზუსტად იგივე AC ფუძის სამკუთხედი ხო უამრავი არსებობს. აი შემიძლია დავსვა ეგერ რაღაც ერთი სამკუთხედი. აი ესეთი. შემიძლია დავსვა საერთოდ აი ესეთი სამკუთხედი, შემიძლია დავსვა ესეთი სამკუთხედი და ანუ ამ შემთხვევაში ძალიან იშვიათად იქნება ესეთი შემთხვევა, როცა ისინი მსგავსნი იქნებიან. ანუ შემიძლია რა თქმა უნდა ეხა ესეთი ვარიანტი ვიპოვო. აი სიტყვაზე ესეთი რაღაცა გავაკეთე და შემდგომში ამას მივადგი რაღაცა ახალი სამკუთხედი. თუნდაც მისი ტოლის სამკუთხედი რომ მივადგა, ხო? ანუ მსგავსების ერთ-ერთი კერძო სახე ხომ ტოლობაა. შესაბამისად, ანუ არსებობს ესეთი ვარიანტიც, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან ზოგადი ნათქვამია, ორი ზოგადი სამკუთხედი საერთო ფუძით არ არის ესეთი ვარიანტი, რომ ის ყველა შემთხვევაში იყოს ესეთი სამკუთხედთა წყვილი იყოს მსგავსი, რადგან მე შემიძლია ერთი მაგალითიც მოვიყვანო, ძალიან მარტივად, ავიღო აი ეს სამკუთხედი. დავიღო მეორე სამკუთხედი და ვთქვა, რომ სამკუთხედი ერთი არ არის სამკუთხედი მეორის მსგავსი. შესაბამისად, ეს ვარიანტიც ჩვენ არ გვაწყობს. მოდი ამასაც გადავხაზაო. შემდეგ, ორი მართკუთხა სამკუთხედი. ალბათ თქვენს მიხვდებით, რომ ესეც არ არის სწორი ვარიანტი. აი ავიღებ რაღაცა მართკუთხა სამკუთხედს. მარტი კუთხე, აქ მაქვს სიტყვაზე 30 გრადუსი, აქ მაქვს 60 გრადუსი და ავიღებ ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედს. 45, 45. შესაბამისად, სამკუთხედი პირველი არ არის სამკუთხედი მეორის მსგავსი. ესე იგი, მოსაზრება რომ უარყო მე, საკმარისია ერთადერთი მაგალითი მაინც მოვიყვანო, რომელიც ამტყუნებს მას და მორჩა, დამთავრებულია. თუმცა, შემიძლია 1000 სწორი ვარიანტი მოვიყვანო, რომ ის გავამართლო, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, უნდა დაამტკიცო შენი მოსაზრება. მაგრამ ამ შემთხვევაში, აი საკმარისია მოვიყვანო ერთი მაგალითი მაინც, რომელიც უარყოფს ამ მოსაზრებას და დამთავრდა, ის არ არის სწორი. შესაბამისად, მე რადგან ვიპოვე ისეთი ორი მართკუთხა სამკუთხედის წყვილი, რომელიც არ აკმაყოფილებს ჩემ პირობას, ესე იგი ეს არ არის სწორი და დამთავრდა.
ორი ტოლფერდა სამკუთხედი წვეროსთან მდებარე ტოლი კუთხეებით. წესით და რიგით, რადგან 4-დან 3 როცა არასწორია, 3 ვარიანტი გამოდის, მე-4 სწორი, მაგრამ მოდი მაინც განვიხილოთ ეს ვარიანტი. მოცემული მაქვს ორი ტოლფერდა სამკუთხედი, რომელთაც აქვთ წვეროსთან მდებარე ტოლი კუთხეები. მოდი გავაგზავნოთ ესეთი ვარიანტი. ტოლფერდა სამკუთხედი 1 და ტოლფერდა სამკუთხედი მეორე. ეს ფერდი უდრის ამას, ამ შემთხვევაში ეს ფერდი უდრის ამას და მათ აქვთ ტოლი წვეროსთან მდებარე კუთხე. ეს არის წვეროსთან მდებარეობს კუთხე. სამკუთხედს 3 წვერო აქვს, მაგრამ როცა ტოლფერდა სამკუთხედია საუბარი, მოდით შევთანხმდეთ, რომ ეს ფუძის მოპირდაპირე, რომელიც არის აი მცირე ფუძის, 3 ფუძე აქვს რეალურად. ეხლა შემიძლია ეს სამკუთხედი დავდო ამ ფუძეზეც, მაგრამ როცა ტოლფერდა სამკუთხედზეა საუბარი, მოდი ფუძედ მივიჩინოთ აი ეს მისი ძირი, რომელზეც ვდგამთ ხოლმე ძირითადად და წვეროდ მივიჩინოთ აი მისი მოპირდაპირე წვერო. შესაბამისად, აი ამ ორ სამკუთხედს აქვს საერთო წვეროსთან მდებარე კუთხე. აი მის წვეროსთან მდებარე კუთხე და ეს რა თქმა უნდა სწორია, ამ შემთხვევაში გამოდიან ისინი მსგავსები, იმიტომ რომ მაქვს მე რაღაცა მოცემული ტოლფერდა სამკუთხედები, მოცემული მაქვს აი ესეთი. შემიძლია აი აქ უბრალოდ მოვჭრა გავალო პარალელური მონაკვეთი, ნებისმიერი პარალელური მონაკვეთი, რომელიც მომიჭრის მე სამკუთხედს, იქნება დიდი სამკუთხედის, იგივე ფუნდამენტური სამკუთხედიც, შემიძლია უწოდო ამ ყველაფერს, იქნებიან ისინი ყოველთვის ერთმანეთის მსგავსები, სწორედ აი ამ საერთო წვეროს დახმარებით, შესაბამისად ეს ვარიანტი არის სწორი. გადავიდეთ შემდეგ მაგალითზე. მოცემული მაქვს საკმაოდ დიდი ნახაზი, როგორც ხედავთ. წავიკითხოთ. რომელი წინადადება გვეხმარება იმის დამტკიცებაში, რომ ABC სამკუთხედი მსგავსია DBS-ი. ესე იგი 3 ვარიანტი მაქვს აქაც. მოცემულია ABC სამკუთხედი და მოცემულია DBE სამკუთხედი. შემიძლია საერთოდ არ შევხედო აი ამ ვარიანტებს და ისე უბრალოდ ვიმსჯელოთ. რა გვჭირდება იმისთვის, რომ ABC იყოს DBS მსგავსი. ავიღოთ რაღაცა ABC სამკუთხედი და DBS, ABC-სა და DBS საერთო აქვთ B-სთან მდებარე კუთხე. მოდი ამას რაღაც ალფას დავაწერ. B არის B-სთან მდებარე კუთხე ეკუთვნის ისევე როგორც პირველ სამკუთხედს, ასევე მეორე მასში ჩახაზულ შედარებით მცირე სამკუთხედსაც და ერთადერთი რაც გვჭირდება არის ის, რომ აი სიტყვაზე შემიძლია მე დავამტკიცო მათი შიდა კუთხეების ტოლობა და მოგვარებული იქნება. ესე იგი რაღაცა ორი სამკუთხედი, რომელთაც აქვთ შიდა კუთხეები ერთმანეთის ტოლი. ამ შემთხვევაში, ისინი მსგავსები გამოდიან უკვე. მაგრამ ამისათვის რა არის საჭირო? ესე იგი, თუ ეს AC და DE იქნება პარალელური, ერთი და იგივე წრფის მართობული გამოვა ამ შემთხვევაში, ან რამე მსგავსი. ყოველ შემთხვევაში თუ არ არის მართობული, როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში მას მართი სამკუთხედის სახე აქვს, მაგრამ საერთოდ რომც არ იყვნენ მართობულები. თუ ორი წრფე მაქვს პარალელური, რომელიც კვეთს მესამე წრფეს, ამ შემთხვევაში ჯდება ერთი და იგივე კუთხე. ანუ თუ DE იქნება პარალელური AC-ი, ამ შემთხვევაში C-სთან მდებარე კუთხე იქნება DEB კუთხის ტოლი. და როგორც ხედავთ, ერთი და იგივე მონაკვეთის პარალელური მონაკვეთები გამოდიან ერთმანეთის, უბრალოდ ერთი და იგივე მონაკვეთის მართობული მონაკვეთები გამოდიან ერთმანეთის პარალელურები. და ამ შემთხვევაში პირიქითაც ამართლებს, რომ თუ ესენი პარალელურები არიან და თუ ეს არის მართი, ესეც გამოვა მართი. შესაბამისად, მე მჭირდება ეს ვარიანტი, რომ DE იყოს პარალელური AC-ი და უკვე საკმარისი იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ალფა და მართი კუთხე მაქვს პირველ სამკუთხედში, ალფა და მართი კუთხე მაქვს მეორე სამკუთხედში, შესაბამისად, 180-მდე გვჭირდება შემსები ერთი და იგივე კუთხეები, ანუ აქაც ბეტა მჭირდება და აქაც ბეტა მჭირდება, რომ ალფას პლუს ბეტას პლუს 90 უდრიდეს 180 და მეორეშიც ალფა პლუს ბეტა პლუს 90 უნდა უდრიდეს 180 გრადუსს. შესაბამისად, მოდი განვიხილოთ თითოეული ვარიანტი. C რო B-ს უდრიდეს, მე ეს არავითარ მინიშნებას არ მაძლევს მათ მსგავსებაზე, შესაბამისად ეს ვარიანტი არ გვაწყობს. ACE უნდა იყოს მართი კუთხე, ACE. ამის მართობას მე არაფერს არ მაძლევს. ერთადერთი შეიძლება ამის მართობა გამოვიყენოთ იმაში, რომ ესეც მართი უნდა იყოს, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა. ნებისმიერ შემთხვევაში, საერთოდ ეს C მახვილი რომც იყოს, ხო? თუ პარალელურები არიან, ეს ვარიანტიც გვაწყობს. თავარია იყვნენ პარალელურები, იმიტომ რომ ერთი და იგივე კუთხე დაგვიჯდეს აქ, რადგან B-სთან მდებარე კუთხეც არის ტოლი,
შესაბამისად მათი სამივე შიდა კუთხე გამოვა ერთმანეთის ტოლი. ამიტომ ერთადერთი ვარიანტი, რომელიც აუცილებლად და უდავად გვაწყობს, არის AC-სა და DS პარალელურობა. არ აქვს მნიშვნელობა, აი აქ რა კუთხე გვეждდება, მთავარია რომ მათი შიდა კუთხეები, მათი სამივე შიდა კუთხე იყოს ერთმანეთის ტოლი. ეს არის და ეს. და გამიხოთ ესეთი ამოცანა კიდევ. მოცემული მაქვს ABCD პარალელოგრამი. დიაგონალები იკვეთებიან ეს წერტილში, როგორც ხედავთ. სამკუთხედთა რომელიც წყვილის ტოლობაა საჭირო იმისთვის, რომ კუთხე DAB უდრიდეს კუთხე BCD-ს. მოდი კარგად დავფიქრდეთ პირობაზე. ესე იგი 4 ვარიანტი მაქვს, ანუ 4 სამკუთხედთა წყვილი და მეუბნებია რომ ამ სამკუთხედის რომელი სამკუთხედთა ტოლობა უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ DAB კუთხე, ანუ აი ეს კუთხე უდრიდეს BCD კუთხეს. დავიწყოთ ADC და BDC. ანუ ADC სამკუთხედი და BDC სამკუთხედი. კარგით, BDC სამკუთხედში შედის აი ეს კუთხე, შესაძლებელი კუთხე, მაგრამ ADC სამკუთხედში არ შედის, უფრო მცირე კუთხე შედის, შესაბამისად ეს ჩემი ინტერესებში არ შედის სამწუხაროდ ამ სამკუთხედების ტოლობა და არ მაწყობს ეს ვარიანტი, შეიძლება ანუ საერთოდ არც კი არიან ისინი ტოლები, მაგრამ რომც იყვნენ, მაინც არ მაწყობს, იმიტომ რომ აი ესენი და ამ ტოლები რომ იყვნენ, გამოვიდოდა შესაბამისი კუთხეები ერთმანეთის ტოლი, მაგრამ ამ შემთხვევაში ისინი არც კი არიან ტოლები და აი ეს კუთხე ასთანდებარე კუთხეს არც მოიცავს ეს სამკუთხედი. შესაბამისად ეს ვარიანტი გამოირიცხა. გადავიდეთ შემდეგ ვარიანტზე, ანუ AED და BEC. AED ისევ და ისევ, ანუ ამ კუთხეს არ მოიცავს AED და BEC, ანუ ეს სამკუთხედები ერთმანეთის ტოლები არიან, მაგრამ არც ერთი და არც მეორე არ მოიცავს სამწუხაროდ აი ამ კუთხეს. შესაბამისად ეს ვარიანტიც არ შედის ჩვენ ინტერესებში და მათი ტოლობა არ შედის ჩვენ ინტერესებში. რაც შეეხება DAB-ს და BCD-ს, მოდი ვნახოთ. DAB, BCD არის ზუსტად ის ორი სამკუთხედი, მართლაც რომელთა ტოლობიდანაც ჩვენ ვასკვნით, რომ ანუ ასთანდებარე ეს დიდი კუთხე უდრის წესთანდებარე ამ დიდ კუთხეს. მოდი მე მოვხაზავ აი ამ კუთხეებს, უბრალოდ სამკუთხედებს, რათა უკეთესად გაჩვენოთ. აი ეს სამკუთხედი, როცა გაუტოლდება ამ სამკუთხედს, ამ შემთხვევაში შესაბამისი კუთხეების და შესაბამისი გვერდების, რა თქმა უნდა, ერთმანეთის ტოლი უნდა იყოს. შესაბამისად, აი ეს ბლაგვი კუთხე, ასთანდებარე ბლაგვი კუთხე უდრის წესთანდებარე ბლაგვ კუთხეს. შესაბამისად, ძალიან ბევრ შესაბამისად ვიძახი, მაგრამ ესე გამოდის, რომ სამკუთხედი DAB უდრის სამკუთხედ BCD-ს, აქედან ვასკვნით, რომ კუთხე DAB უდრის კუთხე BCD-ს. ეს არის და ეს. ანუ მე სამკუთხედების ტოლობა დავამტკიცე და აქედან დავასკვნე, რომ შესაბამისი კუთხეები ერთმანეთის ტოლია, ანუ ასთანდებარე ბლაგვი კუთხეს უდრის წესთანდებარე ბლაგვ კუთხეს. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.